პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 5 საათზე. ლევან კვატაშიძესთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქრონიკაში 5 საათზე თქვენ ახოთ. საგანგაშო COVID სტატისტიკა როგორ აპირებს ჯანდაცვის უცხება მეოთხე ტალღის მართვას. ფინანსთა სამინისტროს 10 წლიანი სამოქმედო გეგმის მთავარი პრიორიტეტები. დეტალები რამდენიმე წუთში. ექვსი საწოლი უკვე ათვისებულია ჰოსპიტალურ სექტორში, ადგილების რაოდენობა ყოველდღიურად მცირდება. COVID ვირუსით გარდაცვალების პროცენტული მაჩვენებელი 1.37% შეადგენს. ამ საგანგაშო მონაცემების პარალელურად ქვეყანა მეოთხე ტალღასთან გამკლავებას უკვე აპრობირებული მეთოდით ცდილობს. საველე ჰოსპიტლების ნაცვლად კვლავ COVID სასტუმროები. მანანა გაბელია გვერდდება თემით პირდაპირ ეთერში. ექიმები ამბობენ, რომ უკვე ყოველდღიურად 24 საათიან სამუშაო რეჟიმზე არიან გადასულები. თუ შეზღუდვები არ დაწესდება, არსებობს რესურსი, რომელიც მედიკოსების შემთხვევაშიც ამოუწურავი არ არის. რაც შეეხება კლინიკების რესურსს, 6890 საწოლია მობილიზებული. მათგან თავისუფალი რჩება მხოლოდ 671 და ეს მოცემულობა ყოველდღიურად მცირდება. შეიძლება რამდენიმე წუთში ათობით ადგილი თავისუფალი აღარ იყოს. ამიტომ მედიკოსების ნაწილი ამბობს, რომ აუცილებელია შეზღუდვების დაწესება და ასევე წესების დაცვა. ეს მოცემულობა მხოლოდ დედაქალაქში არ არის, იგივე ვითარებაა რეგიონებშიც. მაგალითად, ევექსის ჰოსპიტლების ქსელში ამბობენ, რომ ძალიან მცირეა იმ საწოლების რაოდენობა, რომლის დამატებაც შესაძლოა რომ რეგიონებში შეძლო. კლინიკურ სექტორ მაქსიმალური დატვირთვით მუშაობს და ეს გამოწვეულია იმ ეპიდემიოლოგიური სიტუაციით, რაც გვაქვს. ახალ შემთხვევების მატებასთან ერთად, რა თქმა უნდა, იმატებს მძიმე პაციენტების რაოდენობა. თუ ასე გაგრძელდა კლინიკურ სექტორისთვის, კიდევ უფრო გაიზრდება დატვირთვა და ყველა ნებისმიერ ასე თქვა მომარობას აქვს თავის რესურსი და ადამიანებსაც გააჩნიათ რაღაც ლიმიტი, რის შედეგადაც და კლინიკებს ვერ შეძლებენ ისინი სრულფასოვანი სამედიცინო მომსახურების გაწევა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეპიციტუაციის სტაბილიზაცია და ამისთვის ყველაფერი უნდა გაკეთდეს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული შეზღუდვები დაწესდეს. ევექსის ქსელი ჩართულია 780 საწოლით COVID პაციენტების მართვაში. ამაში შედის როგორც სრულად COVID კლინიკები, ასევე ჰიბრიდული კლინიკები. კრიტიკულ ზღვარზე გავდივართ რეანიმაციულ საწოლფონდთან დაკავშირებით. დღეის მონაცემებით სრულად დატვირთულია რეანიმაციული საწოლფონდი. რაც შეეხება არარეანიმაციული პაციენტების საწოლფონდს, ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ეფექტურად ვმართოთ COVID სასტუმროებთან კოორდინაციით, რომ საწოლი დავუთმოთ მხოლოდ იმ პაციენტს, რომელსაც ეს სჭირდება. რაც შეგვიძლია, რომ გავაკეთოთ, მაქსიმუმ 100 საწოლი კიდევ გამოვყოთ. ვირუსის გავრცელების რუკაზე, რომელსაც ყოველდღიურად ამზადებს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, თვალსაჩინოა, რომ ყოველდღიურად იზრდება ახალი შემთხვევების რაოდენობა ბათუმში. დღეს ითქვა, რომ დედაქალაქსა და ზღვისპირა რეგიონში ახალი შემთხვევების 100% უკვე არის დელტა შტამი. ყოველდღიურად მცირდება ასევე საწოლების რესურსი. მაგალითად, ბათუმში ახლა მხოლოდ 100-მდე საწოლია თავისუფალი. აჭარაში საკმაოდ ესეთი ეპიდაძაბული სიტუაცია გვაქვს. შემთხვევების რაოდენობა სტაბილურად ზარდია. ყველა ნიმუშის კვლევა, რა თქმა უნდა, არ ხდება ტიპირების მიხედვით, ეს არ მიმდინარეობს, მაგრამ იგულისხმება, რომ უკვე საკმაოდ დიდი პროცენტი არის ეგრეთ წოდებული დელტა შტამის. რაც შეეხება ადგილებს და ჯანდაცვის სისტემის მზადყოფნას, გუშინ საღამოს მდგომარეობით იყო 100-ზე მეტი საწოლი სხვადასხვა კლინიკაში. ეს რიცხვი დღის განმავლობაში გახლავთ ცვლადი იმის მიხედვით, ანუ გაწერებისა და ახალი ნაკადის მიღების შესაბამისად. არც ერთი პაციენტი, ვინც შეფასდა როგორც კლინიკაში სამკურნალო, არ დარჩენილა ამ სამედიცინო მომსახურების გარეშე. ჯანდაცვის სისტემა მთელი ქვეყნის მასშტაბით ახლა ფიქრობს, როგორ შეამცირო სიკვდილიანობის მაჩვენებელი. ძალიან დრამატულია რიცხვები. მხოლოდ მიმდინარე კვირას 133 ადამიანი დაიღუპა COVID-19-ით. რეკომენდაციები არის იგივე, რაც ყოველდღიურად გვესმის და ეს რომელიმე მედიკოსის ან ეპიდემიოლოგის აკვიატება არ არის. ეს არის ერთადერთი გამოსავალი, რომ უნდა ვატაროთ პირბადე და აუცილებლად ავიცრათ.
ჩემი კოლეგა მანანა გაბელია საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში. 20000-ზე მეტი აცრილი მოქალაქე ერთ დღეში, ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყანაში ყველაზე მეტი ადამიანი აიცრა. ეს ამ დროისთვის საკმაოდ მაღალი დღიური მაჩვენებელია, თუმცა იმისათვის, რომ წლის ბოლომდე მოსახლეობის 60% იყოს აცრილი, აუცილებელია, რომ დღიურად იმუნიზაციის პროცესში 30000-ზე მეტი ადამიანი ჩაერთოს. რა გეგმა აქვს მთავრობას გაუარესებული ეპიდვითარების ფონზე? მარიამ ლორთქიფანიძე გვერდება ოფიციალური განცხადებებით. Levan, ვირუსთან გამკლავების მთავარი გზა ვაქცინაცია. Ეს მთავრობის მეთაურის სიტყვებია, რომელმაც დღეს კიდევ ერთხელ ძალიან კაფიო თქვა, რომ ქვეყანა ხელმეორედ აღარ ჩაიკეტება. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ქვეყანას ერთ თვეში ჯამში 3 მილიონზე მეტი ვაქცინა ექნება, რაც პირდაპირ კავშირშია მაღალ ეკონომიკურ ზრდასთან. ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს მოქალაქეებს კიდევ ერთხელ მიმართა და იმუნიზაციის პროცესში გააქტიურებისკენ მოუწოდა. პრემიერის განმარტებით სამიზნე მაჩვენებლის მისაღწევად ყოველდღიურად 20000-ზე მეტი აცრა უნდა ჩატარდეს. ამ ვითარებაში, როცა ქვეყანამ შემოიტანა 2 მილიონ დოზაზე მეტი ვაქცინა, ჯამში ჩვენ ერთ თვეში გვექნება მთლიანობაში 3 მილიონზე მეტი ვაქცინა, რა თქმა უნდა, არის აბსოლუტურად გაუმართლებელი ქვეყნის ხელახლა ჩაკეტვა. ჩვენ ეკონომიკას არ შევაჩერებთ, ვაქცინაცია პირდაპირ უკავშირდება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ, მაღალ ეკონომიკურ ზრდას. ბოლო დღეების განმავლობაში გვაქვს ერთგვარი ტემპის მატება ვაქცინაციის მიმართულებით. გუშინ კონდა 20000 აცრა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარი, ჩვენ უნდა გავაკეთოთ კიდევ უფრო მეტი აცრა ყოველდღიურად. იმისთვის რომ მიზნობრივ მაჩვენებელს მივახციოთ. მე მინდა ჩვენს მოსახლეობას მივმართოთ თხოვნით, რომ ყველანი აქტიურად ჩავერთოთ ვაქცინაციის პროცესში. ძალიან ბევრი ინფორმაცია ვრცელდება, ძალიან ბევრი გადაუმოწმებელი ყალბი ინფორმაცია ვრცელდება. სხვა საშუალებით, როგორც იქნება სოციმედია თუ სხვა ტელევიზიები, ჩვენ კიდევ მინდა გავიმეორო, ჩვენ უნდა დაუჯეროთ მეცნიერებს და მეცნიერებას, რომელმაც შექმნეს უნიკალური საშუალება და გამოსავალი, როგორც არის ვაქცინა. იმ შემთხვევაში, თუ საგანმანათლებლო დაწესებულებებში თანამშრომელთა 70-80% აიცრება, სწავლა საკლასო ოთახებსა და აუდიტორიებში განახლდება. ინიციატივა დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა უკვე წარუდგინა საკოორდინაციო საბჭოს. გადაწყვეტილება სექტემბრამდე გახდება ცნობილი, რეკომენდაცია ვრცელდება სხვა დაწესებულებებსაც. ძალიან გვინდა, რომ იყოს ასეთი წამახალისებელი და კარგი იქნება კოვიდისგან უსაფრთხო დაწესებულება, სადაც 70-80% იქ დასაქმებული ადამიანების იქნებიან ორჯერადაც. დაავადებათა კონტროლის ცენტრი ამ წინადადებას კიდევ ერთხელ დააყენებს. COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინებიდან მხოლოდ ფაიზერით იმუნიზაცია დასაშვები ორსულ და მეძუძურ ქალებში. ამას ვაქცინის ინსტრუქციაშიც ამოიკითხავთ. მთავარი მეანგინეკოლოგთან კონსულტაცია და ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმება. როგორც სპეციალისტები გვეუბნებიან, წინასწარ აიმე დამატებითი კვლევების ჩატარება აუცილებელი არ არის. დღეს ფაიზერით აიცრა პაატა იმედის ორსული ქალიშვილიც. ძალიან მიხარია, დიდი ხანია ველოდები, ძალიან მინდოდა რომ აუცილებელიყავი და როგორც იქნა. ავიცარი, რა თქმა უნდა, დღეისათვის ამ ინფექციის პრევენციის ყველაზე კარგი საშუალება არის სწორედ აცრა და ამაზე კარგი სამწუხაროდ დღეს არაფერი არ გვაქვს. ამიტომ ყველას ვურჩევ რომ აიცრან და ორსულებისთვისაც შესაძლებელი გახდა უკვე საზღვარგარეთ უფრო დიდი ხანია რაც ცრიან და ვურჩევ ყველას რომ აიცრას. საკუთარი ჯანმრთელობისთვის და გარშემოყოფების ჯანმრთელობისთვის. ვიცი რომ ორსულები უკვე იცრებიან, საკმაოდ აქტიურად დაიწყო ორსულებში აცრა. იგივე ახლა ჩემი შვილი მაგალითად თავის მეანმა ურჩია. ის არის გინეკოლოგი, ის არის მეანი, იმათმა უნდა ურჩიონ თავიანთ პაციენტებს პირველ რიგში აცრა. არავითარი გამოკვლევა, არავითარი მომზადება არ ჭირდება ამ აცრას. სრული და მეძუძური ქარების აცრასთან დაკავშირებით რეკომენდაცია ყველგან ერთნიშნულოვანია. ასეთ შემთხვევაში ორსულიც და მეძუძურის ქალი მდგომარეობა უნდა შეაფასოს მისმა ექიმმა, ანუ ორსულებში გინეკოლოგმა და მეძუძურ ქალებში მისმა ექიმმა. თუ ამ პირების მდგომარეობა ისეთია, რომ შესაძლებელია მათთან ვაქცინაციის ჩატარება, ანუ ჯანმრთელობის თვალსაზრისით ისინი მიიღებენ ვაქცინას ყოველგვარი გართულების გარეშე, ასეთ შემთხვევაში ნამდვილად უსაფრთხოა ფაიზერით ორსულების და მეძუძურების ვაქცინაცია. მასობრივი ვაქცინაცია აქტიურად გრძელდება პროცესში. ამ დროისთვის 180-ზე მეტი ამცრელი ბრიგადაა ჩართული. ქვეყნის მასშტაბით მუდმივად იზრდება ამცრელი ბრიგადებისა და დაწესებულებების რაოდენობა. მაგალითად, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში ხოლო ვაქცინაციის პროცესს კიდევ 10 ბრიგადა შეუერთდება და ყოველდღიურად უნივერსიტეტის სივრცეში 3000-ზე მეტ მოქალაქეს გაუწევენ მომსახურებას.
მადლობა მარიამ ლორდკიფანიძე საუბრობდა ქრონიკის სტუდიიდან. ქვეყანაში არსებულ ეპიდვითარებაზე საუბარს უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობთ იმუნიზაციის საბჭოს წევრი ივანე ჩხაიძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ივანე, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით. დავიწყოთ საუბარი გაუარესებული ეპიდვითარებით. დღეს ითქვა, რომ ვირუსის მართვა არის პრაქტიკულად უკვე რაღაც მეოთხე ტალღის ეტაპზე. აი, სწორედ აქედან გამომდინარე დავსვა მთავარ კითხვას, ვირუსის მართვის რა გეგმა აქვს დღეს ჩვენს ქვეყანას. ითქვა, რომ არ იქნება ჩაკეტვები, არ იქნება საველე ჰოსპიტლები. ამ შემთხვევაში ჩვენ გვრჩება მასობრივი იმუნიზაცია, შეიძლება ითქვას მთავარ გამოსავლად, და ასევე ითქვა, რომ მიუყვებით უკვე აპრობირებულ მეთოდს, ანუ კოვიდ სასტუმროებს. ეს ყველაფერი არის თუ არა საკმარისი იმისათვის, რომ საბოლოოდ ითქვას, რომ ვირუსის მეოთხე ტალღას ქვეყანა მართავს? დიახ, კორონავირუსის პანდემიის მეოთხე ტალღა საქართველოში დაწყებულია. ჯერჯერობით ძნელია იმის თქვა, პიკმა გადაიარა თუ არა, მაგრამ ის მონაცემები, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში გვაქვს, გულისხმობ ინფიცირებულთა რაოდენობა ყოველდღიური ინფიცირებულთა რაოდენობის მხრივ, ჩვენ ნამდვილად გვაქვს მნიშვნელოვანი მატება წინა კვირეებთან შედარებით. რაც შეეხება ვირუსის მართვას, აქ რესურსი გარკვეულად შეზღუდული გვაქვს. ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ერთი გზა, რომელიც აუცილებელია და კატეგორიულად აუცილებელი ყველა ქვეყნისთვის. ეს არის, რაც შეიძლება მეტი ადამიანის ვაქცინაცია და ვაქცინირებული ადამიანების რაოდენობის ზრდის კვალდაკვალ. ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ავტომატურად ვამცირებთ დატვირთვა სამედიცინო სექტორზე, ჰოსპიტალურ სექტორზე, რაც უფრო მეტია ვაქცინირებული. ეს მაჩვენებელი ცნობილი 30-40% მოსახლეობის ვაქცინაციის შემთხვევაში, ორჯერადად გულისხმობ, ვაქცინაციის შემთხვევაში კორონავირუსის დელტა ვარიანტის გავრცელების სისწრაფე ძალიან დაბალია. ჩვენ დღეს გვაქვს პირიქით ძალიან მაღალი სისწრაფე, სულ რამდენიმე დღეში დელტა ვარიანტი გახდა 40-50%, და როგორც დღეს გამოაცხადა დაავადებათა კონტროლის ცენტრმა, უკვე 100% თბილისში და ბათუმში ინფიცირებულების არის დელტა ვარიანტით. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ სულიად სხვა ვირუსთან გვაქვს საქმე, სულიად სხვა რეალობასთან. კორონავირუსის ეს მუტაცია განიხილება ყველაზე აგრესიულ, ყველაზე სწრაფად გავრცელება და ლეტალობის ყველაზე მაღალი მაჩვენებლის გამოწვევ მუტაციად. რაც შეეხება რესურსებს, რესურსების თვალსაზრისით და მართვის მეთოდების თვალსაზრისით, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ინფიცირებული პაციენტები ვმართოთ ბინაზე, ოჯახის ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. ეს პროცესი ძალიან კარგად არის დახვეწილი, არის შესაბამისი პროტოკოლი, არის ძალიან დიდი პრაქტიკა, რომელიც მიიღეს ჩვენმა კოლეგებმა 2020 წლის ნოემბერ-დეკემბრის თვეში. ასე რომ ეს ძალიან კარგი რესურსია, თუმცა ვთვლი, რომ ნაკლებად არის დღეს გამოყენებული. უფრო მეტად შეიძლება ამის გამოყენება. მიმაჩნია, რომ ყველა ის პაციენტი, რომელიც დღეს სტაციონარშია, 100% არ საჭიროებს სტაციონალურ მართვას. მათი გარკვეული ნაწილი შეიძლება იმართოს სახლის პირობებში, ოჯახის ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ, თუმცა გარკვეული ემოციური და სხვა ფაქტორების გამო ვთვლი, რომ პაციენტების არც თუ ისე ცოტა ნაწილი სტაციონარებში არის, და ეს არ შეესაბამება რეალურ სურათს. კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების ძალიან მცირე ნაწილი საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას, მაგრამ ჩვენთან ეს პროცენტი უფრო მეტია ვიდრე სხვა ქვეყნებში. მეორე რესურსი, რომელსაც საქართველო იყენებს, ეს არის ეგრესიტებული კოვიდ სასტუმროები. ეს მართლაც უნიკალური გადაწყვეტილებაა და ძალიან ეფექტური. კოვიდ სასტუმროებში პაციენტების განთავსება ნიშნავს, რომ ისინი იმყოფებიან პირველ რიგში იზოლაციაში, სხვებისთვის არ წარმოადგენენ საფრთხეს, და მეორე, ისინი იმყოფებიან ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ. იქვე ხორციელდება დიაგნოსტიკური კვლევები, იქვე ხორციელდება მინიმალური მართვა. ასე რომ მეორე რესურსი პრაქტიკულად საქართველოში ამოუწურვადია, ვინაიდან ანუ თავდაპირველი რესურსი საქართველოს ქვეყანაში არის და შესაძლებელი არის, რომ ვირუსი, ანუ მეოთხე ტალღის ეტაპზე იმართოს. თუმცა როგორც თქვენ ახსენეთ, ვაქცინაციის პროცესი მიმდინარეობს და ყოველდღურად ჩვენ ვხედავთ, რომ სტატისტიკა არ არის ყოველ შემთხვევაში ისეთი სახარბიელო, რომ შეიძლება ასე ვთქვათ, წლის ბოლომდე მივიღოთ ის მაღალი მაჩვენებელი, რაზეც საუბრობენ, რომ აცრილი იყოს მოსახლეობის დაახლოებით 60%. მინდა გითხოთ, მარისი არის ვაქცინაციის ის კამპანია, რომელიც დღეს მიმდინარეობს ქვეყანაში, თუ ამ შემთხვევაში ანტივაქსერები უფრო მეტად იმარჯვებენ? დღევანდელი ციფრი არის პირველი შემთხვევა საქართველოს ვაქცინაციის ისტორიაში 15 მარტიდან დღემდე, როდესაც ჩვენ გადავაბიჯეთ 20,000-იან ზღურბლს. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ დღეს უკვე შეგვიძლია თავამად განვაცხადოთ, რომ დიახ, საქართველოს აქვს იმის რესურსი დღის განმავლობაში 10-20,000 ადამიანი.
ეს არის ის მინიმალური რაოდენობა, რაც საკმარისია 60%-ის მისაღწევად. Თუ ჩვენ ამას გადავიანგარიშებთ თვის ჭრილში, ეს არის 600,000 ვაქცინირებული ადამიანი ერთი თვის განმავლობაში და ეს არის ის სცენარი, რაზეც ბატონი ამირანი საუბრობდა რამდენიმე დღის წინ. ჩვენ განვიხილავდით 1,000,000 ვაქცინირებული თვის განმავლობაში, ეს არის იდეალური 800,000 ოპტიმალური და მინიმალური, რაც გვჭირდება, რომ წლის ბოლოს 60%-ია ზღუბზე გავიდეთ, ეს არის 600,000 ვაქცინირებული თვის განმავლობაში. 20,000 ნიშნავს, რომ დიახ, ეს ჩვენ შეგვიძლია. მიუხედავად ძალიან ბევრი სკეპტიკური მოსაზრებისა, ჩვენ ეს მოახერხეთ და დარწმუნებული ვარ, ეს რიცხვი გაიზრდება უახლოეს დღეებში. უფრო და უფრო მეტი ადამიანი თვლის, რომ სხვა არჩევანი ნამდვილად არა გვაქვს. ის რიგები, რაც დაფიქსირდა და სასიამოვნო რიგი, თუ შეიძლება რიგი სასიამოვნო იყოს, სწორედ ეს არის თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის წინ ვაქცინაციის კაბინეტებთან, ნიშნავს, რომ უფრო მეტი ადამიანი იღებს ამ გადაწყვეტილებას, სწორ გადაწყვეტილებას, ცოტათი დაგვიანებულს, მაგრამ მაინც სწორს. ასე რომ ფიქრობ, რომ პერსპექტივა იმისა, რომ ჩვენ შევასრულოთ წლის ბოლოსთვის მოსახლეობის 60%-ის ვაქცინაცია, რა თქმა უნდა არსებობს. აუცილებლად მინდა კითხოთ, ბოლო დღეებში აქტიურად განიხილება შეღავათების დაწესება აცრელი ადამიანებისთვის ან პირიქით შეზღუდვების დაწესება აუცრელი მოქალაქეებისთვის. რამდენად ემხრობეთ პირადად თქვენ ამ ინიციატივას, ექიმები, ამ შემთხვევაში? თუ არ მეშლება ჩვენ ეს საკითხი, პირველად იმუნიზაციის საბჭოს ხდომაზე განვიხილეთ მაისის თვეში. ეს საკითხი ნაცნობია, ამ მიმართულებით წავიდა ძალიან ბევრი ქვეყანა და სწორედ ეს ორივე მექანიზმი წახალისების და შეზღუდვების არავაქცინირებულებისთვის იყო გამოყენებული ძალიან ბევრ, როგორც ევროპის, ისე ამერიკის ქვეყანაში. ეს შეიძლება ყოფილიყო მატერიალური წახალისება, ბევრი ამ მიმართულებით წავიდა, შესაძლებელია ყოფილიყო სასურსათო ვაუჩერი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ასე რომ ეს ქმედითი მექანიზმია და ამის ამოქმედება არის ძალიან საჭირო და ძალიან მნიშვნელოვანი. ზოგიერთ ადამიანს სტიმული ჭირდება, ეს დამატებითი სტიმულია, ზოგიერთ ადამიანს ჭირდება იძულება, სამწუხაროდ ესეა და ჩვენ ეხლა მართლაც ომში ვართ. ახ უკვე ლაბარაკი იმაზე, რომ რაღაც ნახევარი გადაწყვეტილება მივიღოთ, არც ამისი დრო არის და არც ამისი პერსპექტივაში გაწელვა შეგვიძლია. ის მაჩვენებლები, რომელიც ბოლო დღის განმავლობაში ფიქსირდება, მიუთითებს, რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა იყოს მაქსიმალურად შესაძლო რადიკალური გადაწყვეტილება. რადიკალურ გადაწყვეტილებებში რას გულისხმობთ? იქნებ დავაკონკრეტოთ, იმიტომ რომ დღეს საკოორდინაციო საბჭოს ხდომის შემდეგ ითქვა, რომ როგორ გაგრძელდება ვირუსის მართვა, რა გადაწყვეტილებებს მიიღებს საკოორდინაციო საბჭო, ეს არის უკვე დამოკიდებული მომდევნო ერთი კვირის ეპიდვითარებაზე. პირადად თქვენ, როგორც იმუნიზაციის საბჭოს წევრი, რა რეკომენდაციებს უწევთ აი ამ არსებული ვითარების გათვალისწინებით საკოორდინაციო საბჭოს? ბევრჯერ იყო ეს ნათქვამი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ყველაზე მარტივი, ყველაზე ქმედითი, ყველაზე სწრაფი შედეგის მომცემი ეს არის მკაცრად მოვითხოვოთ დახურულ სივრცეში ნიღბის ტარება. მკაცრად მოვითხოვოთ და ავგრძალოთ ნებისმიერი თავშეყრა დახურულ სივრცეში, ეს იქნება ბანკეტი, წვეულება, დაბადების დღე, არ აქვს მნიშვნელობა. აი ეს ერთად ყოფნა მოქალაქეების ნიღბის გარეშე ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, ეს არის იდეალური ნიადაგი კორონავირუსის დელტა ვარიანტის გავრცელებისთვის. დელტა ვარიანტს უსვამ ხას, იმიტომ რომ ამ ვირუსის მუტაციას გააჩნია 4-ჯერ უფრო მეტი გავრცელების შესაძლებლობა, ვიდრე ჩინურ ვარიანტს. ეს უნდა იყოს დამეთანხმებით, რომ დელტა ვარიანტის გავრცელების, ბატონო ივანე, დამეთანხმებით, რომ რისკი, რომ გავრცელდეს დელტა ვარიანტის ვირუსი, არის ბუნებრივია მათ შორის ღია სივრცეში, სადაც დღეს სავალდებულო აღარ არის პირბადის გამოყენება. ხომ არ უნდა ველოდოთ ჩვენ სამომავლოდ, რომ გაუწიოთ რეკომენდაცია მათ შორის ღია სივრცეში, რომ გახდეს ისევ სავალდებულო პირბადის გამოყენება, ან თუნდაც ღამით გადაადგილებაზე დაწესდეს ის შეზღუდვები, რა რეჟიმშიც ქვეყანა ბოლო პერიოდში ცხოვრობდა? ღამის გადაადგილებასთან დაკავშირებით ვერ გეტყვით, რამდენად ეს უახლოეს მომავალში შესაძლებელია, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ნიღბის ტარების ვალდებულება მკაცრად გაკონტროლებული და მოთხოვნილი იქნება სწრაფად და უახლოეს დღეებში აღდგენილი. რაც შეეხება ღია სივრცეს, ღია სივრცეში, რა თქმა უნდა, ეს არის იდეალური გამოსავალი, როდესაც ქვეყანას აქვს ორივე სივრცეში, როგორც ღიაში, ისე დახურულში ნიღბის ტარების მკაცრად გაკონტროლებული ვალდებულება. თუმცა ნაკლები რისკი ამის დამალო არ შეიძლება და ეს ყველა ვარავინ არ ამბობს, რომ ღია და დახურული სივრცე ერთნაირი რისკი შემცველია. ჩვენ ხას უსვამთ, თუ გინდა სწრაფი და იდეალური შედეგი მივიღოთ, ნიღაბი უნდა იყოს უნივერსალური. ყველგან სადაც არ გადაადგილდება ჩვენი მოქალაქე, უნდა იქონდეს ნიღაბი თან. მაგრამ დავიწყოთ და მკაცრად მოვითხოვოთ და შევასრულოთ დახურული სივრცეები. ამას ვერ ვახერხებ. ეს არის ყველაზე მეტი დღეს შესაძლებლობა ინფიცირებისა და
ინფექცია აფეთქების კიდეც ერთი წვეულება, სადაც ასიკაცია ორი ადამიანის რომ მოხდეს კორონავირუსით ინფიცირებული, ჩათვალეთ რომ ეს არის უკვე ლოკალური, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი აფეთქება. ამიტომ რადიკალური ნიშნავს ეს არ უნდა იყოს ქაღალდზე. დღეს ჩვენ გვიწერია რომ დახურულ სივრცეში ნიღაბი უნდა იყოს, მაგრამ არავინ არ აკეთებს ამას, არავინ არ ატარებს ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. ეს შეიძლება განსაკუთრებით ეხება ვთქვათ იმ რაიონულ ცენტრებსა და რეგიონებს, სადაც კონტროლი არის კიდევ უფრო ნაკლები. მაღაზია, სუპერმარკეტი, სავაჭრო ცენტრები, რადიკალური ზომები აკონტროლებს ამას, რაც არის აუცილებელი. ბატონო ივანე, რადიკალური ზომები ახსენეთ ინტერვიუს დროს დაახლოებით ორჯერ. მომავალ კვირას ხომ არ უნდა ველოდოთ მთავრობის მხრიდან, რომ გამკაცრდეს უკვე და ის სიტყვები, რომელზეც მუდმივად საუბრობენ ეპიდემიოლოგები, საბოლოოდ დახსულდეს და მიიღოს საკოორდინაციო საბჭომ გადაწყვეტილება, რომ გამკაცრდეს ქვეყანაში რეგულაციები? ჩვენ არ დავამთავრებთ საუბარი სად ხორციელდება კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების მართვა დღეს. ჩვენ ვახსენეთ COVID სასტუმროები, ვახსენეთ ამბულატორია და ვახსენეთ სახლი, მაგრამ არაფერი არ გვითქვამს სტაციონარულ დაწესებულებებზე. ჩვენ დღეს კიდევ გვაქვს რესურსი 690-მდე საწოლი არის თავისუფალი და 500-მდე ხელოვნური სუნთქვის აპარატი. დღეს რესურსი მძიმე პაციენტების მართვის ქვეყანას აქვს, მაგრამ ეს რესურსი ამოწურვადია. თუ ჩვენ მომდენო დღეების განმავლობაში ისე მაღალი ინფიცირების მაჩვენებელი მივიღეთ და შევხედეთ, რომ სტაციონარებში ადგილი არ არის, ამაზე მეტი სიგნალი საჭირო არ არის. სტაციონარებში ადგილი არ არის ნიშნავს იმას, რომ ადამიანი, პაციენტი, რომელსაც საჭიროა ჰოსპიტალური მოსახურება მდგომარეობის სიმძიმის გამო, დარჩება სახლში. ეს არის ლეტალობის მაჩვენებელი. ანუ რო დავაზუსტოთ, თუ კი ქვეყანაში ამოიწურება, ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება დაუბრუნდეთ იმ მდგომარეობას, რაც ჰქონდა წინა პერიოდში. სხვა გზა ჩვენ არ გვექნება. სხვა გზა არ გვექნება. იმედია, რომ ამ გზას არ დავბრუნდებით მოქალაქეების ბინაზე. მადლობა, მაყურებელს შევახსენებ ქრონიკის კითხვებს. იმუნიზაციის საბჭოს წევრი ივანე ჩხაიძე პასუხობდა, ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. ეკონომიკური ზრდა, საგარეო ვალის შემცირება, სიღარების დაძლევა და დასაქმება ფინანსთა სამინისტროს მთავარი პრიორიტეტებია. უწყებამ 10 წლიანი სამოქმედო გეგმა წარადგინა, რომელსაც პრემიერი, პარლამენტის წევრები და საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები დაესწრნენ. ცნობილია, რომ ფინანსთა სამინისტრო მომდევნო წლების განმავლობაში მთელრიგ რეფორმებს განახორციელებს იმისათვის, რომ ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა და მაკროეკონომიკური სტაბილურობა დაცული იყოს. 10 წლიან გეგმაში აქცენტი 4 ძირითად მიმართულებას ეკეთება. დეტალებს უკვე მაკა აბულაძე გაგვაცნობს პირდაპირ ეთერში. ლევან, 10 წლიანი განვითარების სამთავრობო გეგმის ფარგლებში ფინანსთა სამინისტროს 4 ძირითადი მიმართულება აქვს. აღებული ორიენტირად საგადასახადო პოლიტიკა, რომელიც მიმართული იქნება ზრდაზე, მეგობრული საგადასახადო ადმინისტრირება, საგადასახადო დავების რეფორმა და კაპიტალის ბაზრის რეფორმა. როგორც დღეს მოვისმინეთ, ამ რეფორმების მთავარი შედეგი იქნება კეთილსინდისიერი გადამხდელებისთვის ხელსაყრელი საგადასახადო გარემო შექმნა. დღეს ბევრი მოვისმინეთ იმის შესახებაც, რომ სიღარი ის დაძლევა დასაქმების მაღალი მასშტაბების მიღწევა იქნება მთავარი პრიორიტეტი და ის პროექტები თუ გეგმები, რომელიც გაწერილია, ორიენტირებული იქნება სწორედ ამ შედეგების მისაღწევად. ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე მიმართულებაზე გაამახლა ყურადღება, მათ შორის ეკონომიკურ ზრდაზე და მაკროეკონომიკურ სტაბილურობაზე, რომელიც თავის მხრივ ქვეყანაში ეკონომიკური კეთილდღეობის გარანტი იქნება და ასევე მთავრობის მეთაურმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ იწყება აქტიურად მუშაობა საგარეო ვალის შემცირებაზე, რადგან როგორც მაყურებელმა იცის, პანდემიასთან ბრძოლის გამო ქვეყანას მოუწია მნიშვნელოვანი საგარეო ვალის აღება. მთავრობას მოუწია საკმაოდ დიდი სერიოზული ვალის აღება ჯამში, კონკრეტულად პანდემიის სამართავად 2 მილიარდ დოლარზე მეტი და ჯამურად 3 მილიარდ დოლარზე მეტი ვალის აღება მოუწია მთავრობას გასულ წელს, რაც ბუნებრივია ძალიან მძიმე თურთი იყო ჩვენი და არის მძიმე თურთი ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოსახლეობისთვის, მოქალაქისთვის და დრენობაში ჩვენი მთავრობის სამართავი არის ეს გამოწვევა. ეკონომიკური ზრდის მაღალი მაჩვენებელი გვაქვს, აპრილისთვის ჩვენ გვქონდა 55%-იანი ზრდა. მაისში შეგახსენებთ, რომ ეს მაჩვენებელი 25%-ამდე 25.8% იყო. ივნისში ჩვენ გვქონდა 18.7% ეკონომიკური ზრდა და ჯამში 6 თვის განმავლობაში 12.8% არის ეკონომიკური ზრდა. ამან მოგვცა საშუალება, რომ ჩვენი ბიუჯეტის კორექტირება მოგვეხდინა, დაახლოებით 1.2 მილიარდი ლარით გავზარდეთ ჩვენ წლევანდელი ბიუჯეტი. ბიუჯეტის დეფიციტის შემცირებაც გახდა შესაძლებელი,
და წელსვე დაიწყება საგარეო ვალის შემცირების პროცესიც. ჩვენი ეკონომიკის მთავარი მიზანი იქნება, რა თქმა უნდა, სიღარიბის დაძლევა და სოციალური უთანასწორობის შემცირება, უმუშევრობის დაძლევა და დასაქმების მაღალი მასშტაბების მიღწევა და ზოგადად ყველასთვის ეკონომიკური კეთილდღეობის მნიშვნელოვნად ზრდა. ამ მიზნის მისაღწევად ჩვენი მთავარი გრძელვადიანი ინსტრუმენტია, რა თქმა უნდა, მაღალი ეკონომიკური ზრდა. სწორედ მაღალი ეკონომიკური ზრდა უნდა იყოს ჩვენი მომავალი 10 წლის ეკონომიკური ხედვის მთავარი ორიენტირი. გლობალური პანდემიის შედეგად ფისკალურმა სექტორმა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი დარტყმა მიიღო, თუმცა ამავდროულად ჩვენმა საბიუჯეტო სექტორმა აჩვენა ძალიან მაღალი მდგრადობა. ჩვენი ამოცანაა ბიუჯეტის დეფიციტის ნორმალიზება და ვალის მაჩვენებლის შემცირება. ჩვენ 2026 წლისთვის მთავრობის წმინდა ვალს შევამცირებთ 45%-ამდე, ხოლო 2030 წლისთვის 40%-ზე დაბლა, ხოლო დეფიციტს 2%-ამდე. ეს არის ჩვენი გრძელვადიანი სტრატეგიული სამიზნე მაჩვენებლები. როდესაც ვსაუბრობთ გრძელვადიან მიზნების მიღწევაზე, აუცილებელია გარკვეული რესურსი მიიმართოს საჯარო მოხელეთა ხელფასების მოწესრიგებაზეც, რაც საშუალებას მოგცემს საჯარო სექტორში შევინარჩუნოთ კვალიფიციური კადრები. აცლიანი სამოქმედო გეგმის ფარგლებში განსაზღვრულია ბიზნესზე ორიენტირებული პროექტების განხორციელებაც და მეტი ხელშეწყობა კერძო სექტორს. თავის მხრივ ბიზნეს, რომელიც ქვეყანაში შექმნილ ეკონომიკურ კლიმატზე განსაკუთრებით დამოკიდებულია, ასეთი შეფასება აქვს: ის რეფორმები, რომელიც დღეს იქნა გაჟღერებული, ხელშეუწყობს ბიზნეს გარემოს კიდევ უფრო გაუმჯობესებას და მეტ სტაბილურ ინვესტიციას. რაც შეეხება საკანონმდებლო ხელისუფლებას, ირაკლი კოუზანაძისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ოვანი აცლიანი გეგმის ფარგლებში სამი ფაქტორი აღმოჩნდა: ბიუჯეტის დეფიციტის შემცირება, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირება და, რაც მთავარია, საგარეო ვალის შემცირება, რაც ამბიციური გეგმების განხორციელებას მისი თქმით სრულიად რეალურს ხდის. 10 წელზე მსჯელობენ და მნიშვნელოვანია, მაგრამ მე შევიძლია გითხრათ აი დღევანდელ დღეს, ხო? 6 თვის ციფრები არის მოტანი, 6 თვიდან გამომდინარე უკვე მოჩანს, რომ რეალისტურია ის გეგმა, რითაც ჩვენ ბიუჯეტში ცვლილებები განვახორციელეთ. სამი ტიპის დეფიციტის შემცირება: მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირება, ბიუჯეტის დეფიციტის შემცირება და საგარეო ვალში უცხოური კომპონენტის შემცირება. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, ეს იყო ჩემთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი საკითხები. ეროვნული ბანკის გადმოსახედიდან ძალიან სწორი აქცენტები იყო დასმული პრეზენტაციაში. პირველ რიგში ეს არის ფისკალური დეფიციტი და ჩვენი პანდემიიდან გამოსვლისას ეხლა ყველაზე დიდი გამოწვევა არის ჩვენთვის ფისკალური კონსოლიდაცია და ამის გეგმა იყო წარმოდგენილი. მომავალწელს ბიუჯეტის დეფიციტი 4.4% იქნება და მერე 3%-ის ქვევით იქნება შენარჩუნებული. ეს თავისთავად ჩვენ მოგვცემს საშუალებას, რომ უფრო შევარბილოთ მონეტარული პოლიტიკა და უფრო მეტი ზრდის საშუალება ექნება კერძო სექტორს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირება. ეს არის ქრონიკული პრობლემა ჩვენი ქვეყნის 90-იანი წლების დასაწყისიდან და ეს ქრონიკული ეკონომიკური პრობლემა უნდა გადაწყდეს. ამათ ის პირდაპირ ზეგავლენა სახდეს ლარის კურსზე და ლარის კურსის არასტაბილურობა კი მილიონჯერ გვეთქვა და გამოიმეორებთ, რომ არის ძალიან დიდი გამოწვევა და პრობლემა არა მარტო ბიზნესისთვის, არამედ ჩვენი ქვეყნისთვის. ასევე მნიშვნელოვანია ბიუროკრატიის შემცირება. დღეს ამაზეც იყო საუბარი და ჩვენ ამაზე ძალიან ბევრს საუბრობთ და კარგი იქნება, რაც უფრო ნაკლები იქნება ბიუროკრატია და ეს ბიუროკრატია, რომელიც დარჩება, იქნება ეფექტიანი. ფინანსთა სამინისტრომ 10 წლიანი განვითარების გეგმა დღეს წარადგინა უწყების ინფორმაციით. ქვეყანა 2025 წელს საინვესტიციო რეიტინგის მიღებასაც გეგმავს და გრძელვადიან პერიოდში ერთ სულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის მინიმუმ 2-ჯერ გაზრდას. აცლიანი გეგმის დეტალები მაკაბულაძემ გაგვაცნო. რუსეთ-საქართველოს ომის 13 წლისთავთან დაკავშირებით კონფლიქტის საკითხი და შედეგები გაეროს უშიშროების საბჭოს დახურულ სხდომაზე განიხილეს. ერთობლივ განცხადებაში მხარებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და საერთაშორისო დაღიერებულ საზღვრებში ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა. ამასთან აღინიშნა, რომ რუსეთის მხრიდან კვლავ ირღვევა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. We condemn Russia. Амквираში რუსეთსა და საქართველოს შორის 2008 წლის აგვისტოს კონფლიქტიდან 13 წელიწადი ხდება. წუხვართ, რომ ისევ გრძელდება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დარღვევა რუსეთის ფედერაციის მხრიდან. რუსეთის ქმედებების საერთაშორისო სამართლის ღიად დარღვევა. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს დიდი პალატის 2021 წლის 21 იანვრის გადაწყვეტილებით რუსეთი პასუხისმგებელია ადამიანის უფლებების მძიმე დარღვევებზე. მათ შორის სამოქალაქო
საქალაქო პირების უმკვლელობაზე, სამხედრო ტყვეების წამებაზე და არაადამიანურ და დამამცირებელ მოპყრობაზე. ჩვენ ღრმად შეშფოთებული ვრჩებით იმით, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ადამიანის უფლებათა მონიტორინგის საერთაშორისო მექანიზმებს არ ეძლევა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რეგიონებში შესვლის შესაძლებლობა. ხას ვუსვავთ რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების აუცილებლობას საერთაშორისო სამართლის საფუძველზე და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ რუსეთის ფედერაციას სრულად შეასრულოს ნაკისრი ვალდებულებები და დაუყოვნებლივ გაიყვანოს თავისი სამხედრო და უსაფრთხოების ძალები და გააუქმოს საქართველოს ტერიტორიების, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის აღიარება. კრემლის მორიგი პროვოკაცია 8 აგვისტომდე რამდენიმე დღით ადრე რუსეთი ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მოსახლეობას ორმაგი მოქალაქეობისა და რუსეთის მოქალაქეობის მიღების გამარტივებულ პროცედურას თავასობს. ამ ინიციატივას ოფიციალური თბილისი უკანონო ოკუპაციისა და დე-ფაქტო ანექსიის პოლიტიკის გაგრძელებას უწოდებს. ქართული მხარე განმარტავს, რომ კრემლის გაღიზიანებას ქვეყნის სამშვიდობო პოლიტიკა იწვევს, რომელსაც დეოკუპაციის პროცესში საერთაშორისო თანამეგობრობის სრული მხარდაჭერა აქვს. შეგახსენებთ, რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა მხარი დაუჭირა რუსეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკას შორის შეთანხმების ხელმოწერას ორმაგი მოქალაქეობის საკითხების მოსაგვარებლად და ამ მიზნით შემუშავებულ წინასწარ პროექტს. შესაბამისი წინადადებით პუტინს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო მიმართა. რუსეთს აქვს ვალდებულებები, რომელიც არის არამხოლოდ ჩვენთან დადებული მიღწეული შეთანხმების საფუძველზე, არამედ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილებები და ბევრი სხვა მნიშვნელოვანი ხელშეკრულება, რომელიც ვალდებული არიან ისინი ჯერ შეასრულონ, დაიცვან მათი ვალდებულებები აღებული ამ შეთანხმებებით და შემდეგ უკვე განახორციელონ გარკვეული ღონისძიებები, მითუმეტეს თუ საერთაშორისო ასპარეზზე სურთ ამის გატანა. რუსეთს აგიზიანებს ყველა ის გაუმჯობესება, რომელსაც რეალურად საქართველოს თავაზობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელ ადამიანებს. ასეთი გადაწყვეტილებები, ასეთი დესტრუქციული გადაწყვეტილებები, რომლის მიზანიც არის ამ შემთხვევაში დემონსტრირება იმ უკანონობისა, რასაც ჩვენი ქვეყნის დეოკუპაცია ქვია, მოსალოდნელია რუსეთის ფედერაციის მხრიდან, თუმცა მე არ მგონია, რომ ამას მაინდამაინც დიდი პერსპექტივები ქონდეს იმ თვალსაზრისით, რომ ადრე თუ გვიან ოკუპაცია ყველა შემთხვევაში გარდაულად დასრულდება. საქართველო ვიზა ლიბერალიზაციის სტანდარტებს ასრულებს და ევროკომისიის რეკომენდაციებს ითვალისწინებს. ამის შესახებ საუბარია უვიზო რეჟიმის მონიტორინგის შესახებ მეოთხე ანგარიში, რომლითაც შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმიანობა დადებითად ფასდება. დოკუმენტი ყურადღებას ამახვილებს 2020 წელს განხორციელებულ აქტივობებზე შეჩერების მექანიზმის ფარგლებში და აღნიშნულია, რომ საქართველო ევროკავშირის მხარდაჭერით საზღვრის მართვის ტექნიკურ რესურსებს ზრდის. ევროკომისიის ანგარიში შეაფასეს კანონმდებლებმა. სანამ ევროპის რეკომენდაციებს, ზოგადად და ჩვენი მეგობრების რეკომენდაციებს ყურადღებით ქართველი ხალხი არ გაიგებს და არ გაიაზრებს, რომ ამ ხალხს ჩვენთვის კარგი უნდა, მანამდე ხელისუფლება ხან გაითვალისწინებს და ხარ არ გაითვალისწინებს. ჩვენ უნდა ვიყოთ ხიზლად, რომ ყოველგვარი ესეთი რჩევის გადათქმა ხელისუფლებას ვირუჯდებოდეს. სათითაოდ ყოველ ცალკეულ შემთხვევაში საჭიროებს გაანალიზებას რეკომენდაციების შინაარსი, შემდგომ შინაარსზე შევნა შევთანხმდეთ თვითონ რეფორმებისა და ბუნებრივია ამ გზით მოგვიწევს, რა თქმა უნდა, გაუმჯობესებები ჩვენს კანონმდებლობაში და ზოგადად სისტემაში. ასევე, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულ მნიშვნელობას იმსახურებს ვიზა ლიბერალიზაციის მიმართულებით შემდგომი გაუმჯობესებების თაობაზე ფიქრი, რაც ისედაც და ასედაც ყველა შემთხვევაში წარმოადგენს ჩვენი ხელისუფლების საზრუნავს და კარგია, რომ მსგავსი ინიციატივების, ასე ვთქვათ, ინიციატორი მსგავსი რეფორმებისა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში ევროპული სტრუქტურები. ეს მართლაც მნიშვნელოვანია პოლიტიკური თვალსაზრისით და გამოხატავს პრინციპში მხარდაჭერას ქვეყნის პროგრესისა. მისასალმებელია, რომ ანგარიშის თანახმად საქართველო უვიზო რეჟიმის მოთხოვნებს კვლავ აკმაყოფილებს და ევროკომისიის წინაწლის რეკომენდაციების შესრულების კუთხითაც მნიშვნელოვანი ხელშესაღები პროგრესია. უნდა აღინიშნოს, რომ ანგარიში ხაზგასმულია უვიზო რეჟიმის დადებითი ეკონომიკური, სოციალური და კულტურული სარგებელი, როგორც პარტნიორი, ისე ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის და მიუხედავად პანდემიისა, მიგრაციის და მობილობაზე არსებული მნიშვნელოვანი გავლენისა, ევროკომისიის ანგარიში ხაზგასმულია საქართველოს მიერ ვალდებულებების შესრულება მიგრაციის, თავშესაფარის, რეადმისიის, საზოგადოებრივი წესრიგის და უსაფრთხოების მიმართულებით. ხელოვნების მუზეუმის ოქროს ფონდი დროებით სიმონ ჯანაშიას სახელობის მუზეუმში იქნება დაცული. ინფორმაცია საპატრიარქოს სიწმინდეთა მოძიებისა და დაცვის სამსახური ავრცელებს.
განცხადებაში უკითხულობთ, რომ მუზეუმში ექსპონატებისთვის უკვე მომზადდა საგამოფენო სივრცე. საპატრიარქოს ცნობით სამუშაო ჯგუფის მიერ აღწერილია ექსპონატთა თითქმის მესამედი, თუმცა პროცესი COVID პანდემიის გამო შეჩერდა. განცხადება სრულდება საპატრიარქოსა და ეროვნულ მუზეუმს შორის გაფორმებული შეთანხმებით, რომლითაც ირკვევა, რომ მას შემდეგ, რაც რეაბილიტაცია დასრულდება, ამავე შენობაში უნდა განთავსდეს ხელოვნების მუზეუმი და ოქროს ფონდის საეკლესიო საგანძური აღდგენილ მუზეუმს დაუბრუნდეს. მრავალ ეროვნული სწავლების ფარგლებში პარტნიორი ქვეყნების სპეციალური ოპერაციების ძალების ქვედანაყოფებმა სენაკში მეორე ბრიგადის პოლიგონზე კომბინირებული წვრთნა გამართეს. მოწინააღმდეგის მიერ აღებული ობიექტის გათავისუფლება და დაკავების პროცესში ქართული და ამერიკული ჯავშან ტრანსპორტიორები, ასევე საქართველოს თავდაცვის ძალების ვერტფრენი იყო ჩართული. სწავლება ჩატარდა მაღალ დონეზე და მინდა მიულოცო თითეულ მონაწილეს, როგორც ქართულ მხარეს, ასევე ჩვენს პარტნიორ ქვეყნების სპეცდანიშნულების ქვედანაყოფის ხელმძღვანელობას, მისიის და ამოცანის უმაღლეს დონეზე შესრულება. ტელეკომპანია იმედში მესაკუთრის ცვლილება. ბადრი პატარკაციშვილის ოჯახი განცხადებას ავრცელებს, რომელშიც აღნიშნულია, რომ ოჯახმა იმედის საკუთრების უფლება ჰანიველ პარტნერზის კონტროლირებად კომპანიას გადასცა. განცხადებაში ვკითხულობთ, ჰანიველ პარტნერზი იზიარებს, რომ იმედი უნდა იყოს ობიექტური მაუწყებელი, რომელიც არსებით წვლილს შეიტანს საქართველოს დემოკრატიულ განვითარებაში და მან აიღო ვალდებულება შეინარჩუნოს ტელევიზიის სარედაქციო დამოუკიდებლობისა და პროფესიონალიზმის მაღალი სტანდარტები. ციტირებ განცხადებას: ჩვენი ოჯახისთვის განვლილი რამოდენიმე წლის განმავლობაში იმედის ფლობა დიდი პასუხისმგებლობა იყო. 2008 წელს ბადრის ტრაგიკული გარდაცვალებასა და ტელეკომპანიის უკანონო ჩამორთმევის შემდგომ იძულებული გავხდით მრავალწლიან სასამართლო დავებში ჩართულიყავით. ჩვენი კანონიერი ინტერესების დასაცავად იმედის დაბრუნებიდან თითქმის 10 წლის განმავლობაში პატივი გვერგო გვემუშავა ჩვენს კომპანიაში დასაქმებულ დარგის საუკეთესო პროფესიონალებთან და ძალისხმევა არ დავაკელით, რათა საზოგადოებისათვის შეგვეთავაზებინა დამოუკიდებელი და მიუკერძუებელი მაუწყებლობა. ტელეკომპანია თანდათანობით ძლიერდებოდა და იმსახურებდა მაყურებლის ნდობას. ჩვენი ოჯახი ამაყობს, რომ იმედის ობიექტურმა სამაუწყებლო პოლიტიკამ ფართო აღიარება ჰპოვა ქართულ აუდიტორიაში. ჩვენთვის ეს ისევე მნიშვნელოვანია, როგორც ბადრისთვის იყო თავის დროზე. ნათქვამია ბადრი პატარკაციშვილის ოჯახის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ქრონიკა რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად დაბრუნდება. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერში ბრუნდება. გამოშვებას განვაგრძობთ ფინანსთა სამინისტროს 10 წლის სამოქმედო გეგმაზე საუბრით. ეთერს უერთდება ფინანსთა მინისტრი ლაშა ხუციშვილი. მოგესალმებით, ბატონო ლაშა, მადლობა სტუმრობისთვის პირველ რიგში. ბატონო ლაშა, ერთგვარი უპროგნოზო ვითარება არის დღეს მსოფლიოში და არა მხოლოდ საქართველოში პანდემიასთან დაკავშირებით, თუმცა თქვენი დღევანდელი პროგნოზი იყო საკმაოდ ოპტიმისტური. რამდენად მზად ხართ, რომ 10 წლიანი სამოქმედო გეგმა მოარგოთ პანდემიის, ასე ვთქვათ, ყველაზე ცუდ სცენარს და რამდენად არის დამოკიდებული ეს გეგმა სწორედ პანდემიაზე? ბატონო ლაშა, როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ფინანსთა მინისტრთან ერთად შევაფასებთ ფინანსთა სამინისტროს 10 წლის სამოქმედო გეგმას, რომლის პრეზენტაციაც დღეს გაიმართა. ამ გეგმას აქვს თავისი კონკრეტული მიზნები და გეგმა ძირითადად გაწერილი არის 10 წელზე, ვიდრე ფინანსთა მინისტრი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და ის უკვე კავშირზეა ქრონიკის სტუდიასთან. ბატონო ლაშა, გესმით, შემიხმა. დიახ, მოგესალმებით. ბატონო ლაშა, განმეორდები კიდევ ერთხელ, ერთგვარი უპროგნოზო ვითარება არის დღეს მსოფლიოში და არა მხოლოდ საქართველოში პანდემიასთან დაკავშირებით. თქვენი დღევანდელი პროგნოზი კი იყო საკმაოდ ოპტიმისტური. რამდენად მზად ხართ, რომ 10 წლიანი სამოქმედო გეგმა, ასე ვთქვათ, მოარგოთ პანდემიის ყველაზე ცუდ სცენარს და რამდენად არის ეს გეგმა დამოკიდებული სწორედ პანდემიაზე? პანდემია, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ეკონომიკურ პერსპექტივებზე საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, თუმცა დღეს ვართ სიტუაციაში, როდესაც ფაქტობრივად უკვე ხელთ გვაქვს იარაღი, რითიც შესაძლებელია, რომ ვებრძოლოთ პანდემიას და ვისარგებლებ შემთხვევით და მოუწოდებ საზოგადოებას, რომ
მაქსიმალურად ჩაერთონ ვაქცინაციის პროცესში, ვიდანიდან ვაქცინა არის რეალურად ერთადერთი საშუალება იმისთვის, რომ დავიცავთ საკუთარი თავი, დავიცავთ ჩვენი გარშემო მყოფები, განსაკუთრებით ბავშვები და ქვეყანას შეუნარჩუნოთ, რა თქმა უნდა, განვითარების პერსპექტივა. ბატონაშა, დღეს პრემიერმა ისაუბრა საგარეო ვალზე, ის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად შეგიძლია ვთქვათ, რომ არის მომდევნო წლების. როგორ გეგმავთ, რომ შემცირდე საგარეო ვალი და როგორია თქვენი სცენარი? უახლოესი რამდენი წლის შემდეგ შეიძლება იგრძნოს ბიუჯეტმა საგარეო ვალის შემცირება? საგარეო ვალი ზოგადად არის პანდემიიდან გამომდინარე პარამეტრი, რომელიც პრაქტიკულად ყველა ქვეყანასთან მიმართებაში არის გაუარესებული, იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყნებს დაჭირდათ დამატებითი სტიმული ეკონომიკაში, სიტყვათ გასაშვებად. ნუ საქართველოსთან მიმართებაში იცით, რომ დაახლოებით 2 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტი იყო აღებული გასულ წელს, რომელიც ნაწილი წელსაც იხარჯება, იქიდან გამომდინარე, რომ მნიშვნელოვანი იყო მოსახლეობის და ბიზნესის დახმარება პანდემიის დაწყების დღიდან. ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ გვაქვს ახალი ვალის მართვის სტრატეგია, რომლის მიხედვითაც უკვე მიმდინარე წელს 60%-დან 55%-ს ჩამოცდება მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში ვალის მოცულობა, ხოლო მომდევნო 5 წლის განმავლობაში მთავრობის წმინდა ვალის მოცულობა იქნება 45%-ის ფარგლებში, ხოლო 2030 წლისთვის ის უნდა ჩამოვიდეს 40%-ზე დაბალ ნიშნულზე. ეს მიიღწევა, რა თქმა უნდა, მაღალი ეკონომიკური ზრდით და ეკონომიკური აქტივობის გაზრდით ქვეყანაში. ამ მიმართულებით ჩვენ სახეზე გვაქვს წელს მაღალი ეკონომიკური ზრდა, უკვე 6 თვის მონაცემებით ეკონომიკა გაზრდილი არის 12.7%-ით, წელს ველოდებით საბაისო სცენარში 7.7%-ზე. აქვე მინდა კითხოთ, თქვენ დღეს განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილეთ ახალი ეკონომიკურ ზრდაზე, როგორ მიაღწევს ეკონომიკა განვითარების მაღალნიშნულს ტურიზმის სრული დატვირთვის სამუშაოების გარეშე, და როგორ იქნება, ასე ვთქვათ, კომპენსირებული ეკონომიკური ვარდნა ამ შემთხვევაში? ის მოცემულობა, ასე ვთქვათ, რომელიც გვაქვს დღეს, ეს მოცემულობა, ასე ვთქვათ, არის იმოდენობით, რომ ტურიზმი არის დაახლოებით, უნდა იყოს გახსნილი დაახლოებით 30% შესაძლებლობით. ეს არის, რა თქმა უნდა, შედარება 2019 წელთან მიმართებაში, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, რეკორდული წელი საქართველოში. 2019 წელთან მიმართებაში 30%-იანი ტურიზმის აღდგენით ქვეყანას შეეძლება დაახლოებით ორნიშნა ეკონომიკური ზრდა კონდეს 10%-ამდე, 10%-თან ძალიან ახლოს, ხოლო მომდევნო წლებში, როდესაც ტურიზმის პოტენციალი სრულად იქნება რეალიზებული, აღნიშნული გარემოება მნიშვნელოვნად დაეხმარება ქვეყანას, რომ აღნიშნული მაღალი ეკონომიკური ზრდა უკვე მომდევნო წლებშიც შეინარჩუნოს. ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ის რეფორმები, რომელიც დაგეგმილი გვაქვს მომდევნო წლებში. ეს არის საგადასახადო მიმართულებით რეფორმები, კაპიტალის ბაზრის მიმართულებით რეფორმები, ასევე სახელმწიფო საწარმოების რეფორმები, სახელმწიფო საწარმოების რეფორმა, რომელიც მნიშვნელოვნად დაეხმარება ქვეყანას იმისთვის, რომ შეინარჩუნოს მაღალი ეკონომიკური ზრდა, რომელიც წელს ფიქსირდება. ისტორიც საგადასახადო პოლიტიკაზე მინდა კითხოთ. პირველ რიგში ახსენეთ თქვენ დღეს ნული ფანჯრის პრინციპი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ აქამდე ვიცოდით ერთი ფანჯრის პრინციპი. მოდით ავხსნათ მაყურებელს, რას ნიშნავს ამ შემთხვევაში ნული ფანჯრის პრინციპი. ეს არის ინოვაციური გადაწყვეტა მთელი რიგი საგადასახადო ადმინისტრირების პუნქტებისა, რომელიც გულისხმობს სრულ ავტომატიზაციას, გადასახადის გადახდის და დეკლარირების პრინციპის, ანუ ის ტრანზაქციები, რომლებსაც ბიზნესი ახორციელებს, ავტომატურად აგენერირდება გადახდის ნაწილში, ასევე დეკლარირების ნაწილში, და შესაბამისად ბიზნეს აღარ მოუწევს დეკლარირების, ასე ვთქვათ, განხორციელება. ეს ავტომატურ რეჟიმში მოხდება, რაც თავი თავად მნიშვნელოვანი, ეკიდან გამომდინარე, რომ დაიზოგება მნიშვნელოვანი რესურსი და პრაქტიკულად ნულთან იქნება შეცდომის და დაშვების ალბათობა, რაც შემდგომ შესაძლებელია, რომ თქვათ, პრობლემათ იქცეს თეორიულად ბიზნესისთვის. ამ მიმართულებით ჩვენ აქტიურად მუშაობთ, ნერგავთ სისტემებს IT მიმართულებით, რომელიც უზრუნველყოფს სწორედ ესეთი ტიპის ადმინისტრირებას. დღეს ანგარიშის წარდგენისას ასევე ახსენეთ პირდაპირი გადასახადების წელის შემცირება გადასახადებში, რაც უნდა წაადგეს ექსპორტს. უფრო დეტალურად ავხსნათ, რა ცვლილებას გეგმავთ ამ მიმართულებით, რას უნდა ელოდონ ამ შემთხვევაში ექსპორტიორები.
ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ვაგრძელებთ იმ კურს, რომელიც გვაქვს საგადასახადო პოლიტიკის მიმართულებით. თქვენ იცით, რომ განაწილებული მოგების გადასახადის რეფორმა სწორედ ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი იყო, როდესაც პირდაპირი გადასახადების წილი ამ შემთხვევაში მოგების გადასახადთან მიმართებაში შემცირდა ბიზნესისათვის და შესაბამისად ამან ძალიან პოზიტიური ეფექტი მოიტანა ბიზნესის კუთხით, ასევე ეკონომიკური ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა აღნიშნულმა რეფორმამ. ამ მიმართულებით ასევე ჩვენ კიდევ ვაგრძელებთ მუშაობას, რაც გულისხმობს იმას, რომ სხვა პირდაპირ გადასახადებთან მიმართებაში ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას იმ მიმართულებით, რომ პირდაპირი გადასახადების წილი მთლიან შემოსავლებში შემცირდეს, ხოლო არაპირდაპირი გადასახადები, რომლებიც გარკვეულწილად არ არის ექსპორტიორის კომპანიების ვთქვათ ტვირთი, მათთვის კიდევ უფრო დამატებით ხელსაყრელ გარემოს ქმნის აღნიშნული ცვლილება. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ აღნიშნული მიმართულების განვითარება წაახალისებს პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს, რომელიც უშუალოდ ექსპორტის მიმართულებით იქნება განხორციელებული. აქვე აუცილებლად უნდა კითხოთ საგადასახადო შეღავათების არაეფექტიანობაზე, რაზეც ასევე იყო საუბარი. პრინციპში ამაზე დიდი ხანია მიდის მსჯელობა. როდის გადაიხედება და რა პრიორიტეტებით გადაიხედება, ასე ვთქვათ, არსებული საგადასახადო შეღავათები სახელმწიფო ინვესტიციების გაკონტროლების მიზნით? ახალი მეთოდოლოგიის შემუშავებაზეც ისაუბრეთ. დღეს როგორი არის სახელმწიფო ინვესტიციების კონტროლი და რატომ გახდა საჭირო ახალი მეთოდოლოგიის შემუშავება ზოგადად? რაც შეეხება ესე ვთქვათ საგადასახადო შეღავათებს, დიახ, ამაზე ჩვენ დაწყებული გვაქვს მუშაობა, თუმცა ეს არის ესე ვთქვათ საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი. იქიდან გამომდინარე, არა მხოლოდ ფისკალური ნაწილი ამ შემთხვევაში შესაფასებელი, არამედ დამატებით შესაფასებელია თვითონ შეღავათთან მიმართებაში თუ რა ეკონომიკური და სოციალური ეფექტი აქვს ამა თუ იმ შეღავათებს. შესაბამისად ჩვენ საერთაშორისო სავალუტო ფონდთან ერთად მუშაობთ ამ მიმართულებით, როდესაც ესე ვთქვათ მოხდება იდენტიფიცირება ლოთ ყველა საგადასახადო შეღავათის და მათი შეფასება უკვე ორი პარამეტრის მიხედვით, რა თუ რა ესე ვთქვათ ეკონომიკური ეფექტი აქვს ამას თუ იმ შეღავათს და რა ესე ვთქვათ სოციალური ეფექტი აქვს ამა თუ იმ შეღავათს, ხოლო ამის შემდეგ მოხდება აღნიშნული საგადასახადო შეღავათების გაუქმება, რომელსაც დაბალი ეფექტი აქვს და აღნიშნული ესე ვთქვათ შეღავათებისგან გამოწვეული წარმოქმნილი რესურსი მიიმართება კონკრეტულად სოციალური და ეკონომიკური ზრდისთვის პროგრამებზე, რომლებიც უზრუნველყოფენ მაღალ ეკონომიკურ ზრდას და მაღალ ეფექტურობას სოციალური მიმართულებით. რაც შეეხება სახელმწიფოს მიერ განხორციელებულ ინვესტიციებს, ამ მიმართულებით ასევე აქტიურად მუშაობთ. უკვე პრაქტიკულად მეთოდოლოგია გვაქვს შემუშავებული, რომელიც უკვე თითოეულ პროგრამასთან მიმართებაში დავიწყებთ შეფასებას. მნიშვნელოვანია ის, რომ კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია, როდესაც ასე ვთქვათ ეკონომიკური კრიზისი ხდება, ძირითადი მამოტივირებელი ძალა სწორედ ის არის, რომ უნდა მოხდეს მაქსიმალურად ეფექტურად გამოყენება იმ რესურსებისა, რომელიც ქვეყანას აქვს. შესაბამისად აღნიშნული ანალიზი და შეფასება დაგვეხმარება იმაში, რომ სახელმწიფო რესურსები, სახელმწიფო ინვესტიციები მიმართული იქნას პრიორიტეტების მიხედვით იმ პროექტებთან მიმართებაში, რომლებიც უფრო მაღალ ეკონომიკურ ზრდას დააგენერირებენ ქვეყანაში, რაც შედეგად მოყვება სიღარიბის შემცირება ქვეყანაში და დასაქმების გასტა. და ბოლოს დამეთანხმებით, რომ საჯარო ფინანსების მართვა არის ძალიან აქტუალური თემა. როდის იქნება, ასე ვთქვათ, საჯარო სამსახური კერძო სექტორის კონკურენტი დასაქმებულთა ანაზღაურების მხრივ? ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ის, რომ აქ საუბარი არ არის კონკურენციაზე, რომ საჯარო სექტორი უნდა შევიდეს კერძო სექტორთან კონკურენციაში. თქვენ იცით, რომ ხელფასების ნაწილში ძალიან დიდი ხანია არ მომხდარა საჯარო სექტორში ხელფასების და რაც თუმცა დამეთანხმებით, რომ უნდა მოიზიდოს ამ შემთხვევაში პროფესიონალი კადრები. დიახ, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ის, რომ საჯარო სექტორში იყოს კონკურენტული ხელფასები მიახლოებული მაინც კერძო სექტორთან, იმისათვის რომ საჯარო სექტორმა შეძლოს შეინარჩუნოს ასე ვთქვათ კვალიფიციური კადრები, რაც საბოლოო ჯამში ისევ ბიზნეს და მოსახლეობას დაეხმარება უკეთესი სერვისების მიწოდების მიმართულებით. და მნიშვნელოვანია იცით, რომ აღნიშნოთ, რომ საქართველოს შეესწყოთ ყოველთვის პოლიტიკური სპეკულაციის თემა ხდება ხოლმე
საჯარო სექტორში ხელფასების და რაც არ არის სწორედ და ვფიქრობთ რომ ამ მიმართულებით უნდა იყოს გარკვეული ეს თქვათ ინდექსაცია გარკვეული ფორმულაზე მიბმული ის რომ გარანტირებულად საჯარო სექტორში კვალიფიციურ კადრებს ჰქონდეს შესაძლებლობა რომ ყოველწლიურად გაეზარდოთ ხელფასები. Მადლობა ინტერვიუსთვის. მაყურებელს შევახსენებ ქრონიკის კითხვებს ფინანსთა მინისტრი ლაშა ხუციშვილი პასუხობდა. ასეთი იყო ქრონიკა 5 საათზე. მთავარი გამოშვება კი 20 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი შეგიძლიათ დღის ყველა სიახლეს გაეცნოთ იმედი ნიუსში. დახვალს.